გამარჯობა მეგობრებო, კეთილი მომავალი ჩვენს არხზე. დღეს ჩვენ გიმზადებთ განსაკუთრებულ ვიდეოს სათაურით bing.fm. დიდი მოგება მარტივად, სადაც თქვენ შეძლებთ დაინახოთ, როგორ შეგიძლიათ მარტივად მოიგოთ ქართულ ონლაინ კაზინოში. ვიდეოში ჩვენ გიჩვენებთ თამაშის სირთულეებს, ზოგიერთ სტრატეგიას, რომლებიც ზრდის თქვენი მოგების შანსებს და როგორ უნდა განახორციელოთ სვლები გონივრულად. თუ გსურთ აიღოთ მაქსიმალური სიამოვნება თამაშიდან, შეგიძლიათ დაუხოვნებლივ სცადოთ ეს თამაში პირდაპირ ვიდეოს ქვემოთ მოცემულ ლინკზე. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ მოთმინება და სწორად დაგეგმოთ თქვენი ფსონები. ერთ-ერთი ეფექტური სტრატეგიაა პატარა ფსონებით დაწყება და თანდათან მათი ზრდა მოგების შემთხვევაში. ეს საშუალებას გაძლევთ დაიცვათ თქვენი ბიუჯეტი და ერთდროულად გაზარდოთ მოგების შანსები. ვიდეოში ნახავთ, რომ სხვადასხვა ტურნირები და ბონუსები საშუალებას გაძლევთ მოიპოვოთ დამატებითი ქულები ან უფასო სპინები, რაც მნიშვნელოვნად ზრდის მოგების შესაძლებლობას. ნუ დაივიწყებთ, რომ ყველა თამაში თავის კანონებს შეიცავს, ამიტომ მნიშვნელოვანია თითოეული რაუნდის დაწყებამდე გადაამოწმოთ წესები და შესაძლებლობები. გისურვებთ წარმატებებს! გახსოვდეთ, რომ ონლაინ კაზინო არის არა მხოლოდ მოგების საშუალება, არამედ საინტერესო გართობაც. ახლა შეგიძლიათ სცადოთ თამაში psd.gov. დიდი მოგება მარტივად და ნახოთ, რამდენად მარტივად შეიძლება მოიგოთ. არ შეგეშინდეთ გამოიყენოთ სხვადასხვა სტრატეგია, შეამოწმოთ თქვენი შესაძლებლობები და მუდმივად დაიცვათ თქვენი ბიუჯეტი. მეორედ შეგახსენებთ, ვიდეოს ქვემოთ მოცემული თამაში სავსეა შესაძლებლობებით, ამიტომ აიღეთ დრო, დააკვირდით თითოეულ დეტალს და სცადეთ თქვენი შესაძლებლობები. თამაშში მნიშვნელოვანია გონივრული გადაწყვეტილებების მიღება და მოთმინების შენარჩუნება. წარმატება არ მოდის შემთხვევით, არამედ გეგმაზომიერ თამაშთან ერთად. ამ ვიდეოს დასრულების შემდეგ, თქვენ შეძლებთ უკეთ გაეცნოთ ქართულ ონლაინ კაზინოს და იმოქმედოთ სტრატეგიულად, რომ მაქსიმალურად გაზარდოთ თქვენი მოგება. ახლა ნუ დატარგავთ დროს და დაუხოვნებლივ დაიწყეთ თამაში psd.gov. დიდი მოგება მარტივად. გახსოვდეთ, რომ ყოველი რაუნდი შესაძლებლობაა, ამიტომ იყავით აქტიური და ყურადღებიანი.